2000. მეგობრებო, გამარჯობა, სპიკერი მყავს. ნუბია მართლა ნეტა. სხვა სპიკერი მყავს და მე მითიკი. ორი მითიკი მყავს. აბა, მოდი დავიწყოთ, უნდა? ხო, ორ წამი ეს უნდა. აი, იცი რა. შოპში შეხვდა რამდენი? ორ წამი სადაა? ერთი წამი მეგობრებო. მეგობრებო. დავიწყე? კი. მოგესალმებით მეგობრებო და აი იცი სადაა. აი აი აქ ავიდი 1000. მეგობრებო, აბა დღეს აი ამ ყუთებს გახსნით. ხო. ყუთები მაქვს უკვე. ორი ლეგენდარია მაქვს. M2. აბა, ერთი წამი. ბევრი ყუთი მაქვს. აუ ესენი. როაც. კაი, კიდევ ორი. ყველაფერი. მეგობრებო, არ გადავხსნით. საათმენია მომიგდო. მეგობრებო, ჩემნაირი ყავს თან იო საათმენი. ხო. კოენ და სპიკერიც ყავს. ნორმალ დრილ მატჩს შევცვლი. ხო. ხო, უკვე ძლიერია. გამოგიგზავნა. ახლა მეგობრებო, ეხლა შემიჩნია გიო სად ხარ? სად ხარ? აი, შენთან ორ წამი ამას გავხსნი. აი, მოდი. ე მეც გავხსნი ერთი წამი და მევადე. აი, აგერ, შენს გვერდზე, შენს აი ამასაც შენს მარცხნივ. ხო, ხედავ. აი ამას გავხსნი. ორ წამი ამას. ეს აიგე. მაგას. კაი, ხო არაფერი. გიო წამ აი აქ. ორ წამი ჯერ მაგას რო არ გვაქვს წამიმღერე. ეს მაინტერესებს. არ მოდი ეს რა. კაი. აი როცა შევალ დაგიბრუნდებით. ხო. მეგობრებო, აი დავიწყეთ. ხო, მე არ ვარ. მე გამომაგდო და ვერ შევძლე. დებილობა თამაშია მეგობრებო ძალიან. არ ხუმრობ. აი ვაყენებ. ხო, რობუქს მაგ შემეშალა. მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ, ანუ როგორ მივცეთ ერთმანეთს ჯემები. ხო. და შენ თქვი პირიქით რობუქსები. აი მე რობუქს მქონია 480, ანუ ჯერ 80 მქონდა. და მერე 400. ხო, მერე 80 დავხარჯე და მერე 400 დახარჯე. ხო, დავხარჯე. ეხლა 10 დამრჩა. 10 რობუქსი არ იცის რა უნდა იყიდოს 10 რობუქსით. წამოდი, სად? აი აქ. არა, აი აქ. არა, მაგრამ წამოდი. აი. მთლიან მაპს ვხედავ. დროზე. მეგობრებო, შევალ და მეგობრებო, შევალ და დაგიბრუნდებით. ხო. მეგობრებო, იო წამოდი შენც უკან. მე რომ შევალთ და დაგიბრუნდებით. მოდი. ხო. ხო, გამარჯობა მეგობრებო. მოდი სკიპს დააჭერ. აუტოსკიპი. არა, არ ჩართვა ავტოსკიპი. ვინ შეგიძლია დაყერო სპიკერი დააყენე. შემიძლია. ეხლა უნდა განახოთ. ხო, მეგობრებო, იო სპიკერმენი. აი. ამათ ჯერ გაძლიერებული არა, ეხლა გავაძლიერებ. მაქსზე ვერა? არა, ჯერ ვერა. მაგრამ ჩემიც ვერა ჯერ მაქსზე. ძალიან მარტივად. მე. მე მარტო ერთი ვიღაცა მაქვს დადებული. მე სკიპის დავაჭერ, სკიპს დავაჭერ, იმიტომ რომ შეგიძლია გაცლირო. აბა რამდენს აკლებს? 1000. მერე 2000 და აკლებს, რომ უფრო სწრაფ ხო. აი ეს გავაძლევს. ცოტას და ეს მაქს ლეველზეა. მე ჩემიც. მეგობრებო, ვიწყებთ. ო, კარგად მივყვართ. ხო. აი უკვე ეს შემოვიდა, მაგრამ ძალიან ვერ წინაშე გავაჩერეთ. ხო. ნუ გამაგრე. უკვე შეგიძლია. ხო, შემიძლია დამატება. მაქს ლეველს. ო, უკვე აკლებს 2000 და სწრაფ. ჩემი ცოტა გავმაქსე, ესე გავმაქსე. აბა უმხილად ესე იგი, ნახე სადამდეა. უმხილ ადგილს კედლებზე. თან ეს მეგობრებო, ერთი გუშინ წინათ მყავდა და მერე ვიღაცას მივეცი. და ანუ მერე ისევ დამივარდა. საიდან დამივარდა? გამოვიწყდა ეს. ვიღაცამ მომცა? არა, შენ იყიდე იქიდან. აა ხო, გამახსენდა. დღეს. გუშინ. აა ხო, გუშინ. აი, აი. ამიტომ ეს პიტარი აღარ დავ. არა, არ ვსვამ. ჯერ მივდივართ ჩვეულებრივად. ხო. დაგებრუნებით. ხო. ორი ჯიმენი მოვკალით, თანამ მე დასტობებული ვიყავი. ხო, და მეც. აი, კარგად მივიდივართ. ჩვენ ბაზას უკვე დააკლეს. ო, ეს რა სწრაფი იყო. სანამ ის რა. ეს რა სწრაფი სკიბიდი ტოილეტი. ხო, აი ჩვენ ბაზას დააკლეს უყურე. აბა. ცოტას და წავაგებთ. მე იმიტომ რომ სანამ შენ შემოხვიდოდი ზოგი ძალიან სწრაფი იყო და უკვე საათი დაყენება მჭირდებოდა. კაი, აუ! აი უკვე ხო არ სჭირდება ბევრც. ეს დავდო? კი და მეც დავდებ. არა, ეს ვინ დავდო? მეც დავდებ. ეხლა ამას გავაძლიერებ. ფუ, ბევრს აკლებს. კაი, გაიდოს ეს ჯერ. არა, საათი, მოდი ამას ავშლი რა. არ მჭირდება. და საათმელი ხო არ დავაყენებ. საათმელი დავაყენებ? აუ, აი ეს მე მყავდა. საათმელი დავაყენებ თუ ეს? არა, მოდი საათმელი. მე? არა, არა, გავაჩერებ. აი შენ როცა მე გასულიყავ, ეს სპიკერი დააყენე? ეხლა დავაყენებ. აა ეს ვინა? გიგანტო. რა, აა მე თუ გიგანტო. გავძლიერ. კაი, მოვკალით. ხო. მეგობრებო, ეს ხმარში მიქივა. ხო. ეს საათს არ შეიმჩნია. არაფერი არ. აი. კაია, კარგად ვაჩერებთ. ხო. კარგად ვთამაშობთ. ამასაც დავაყენებ. მეგობრებო, ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, აი ამასაც დავაყენებ. ვნახე რა. აუ, შე შეგნით რა მაცვია. მეგობრებო, კიდევ სხვანაირი სკინი მაქვს მეგობრებო. მეგობრებო, აი ეს დავაყენე. არ მიტანია. ხო, აი ზომბი კი ძალიან სწრაფად ჩვება ყველაფერს. რაღაც გავს ჩემი. არა, აი ხო ხედავ. არ შეიძლება მე რო მე მყავდეს შენ გავაძლიერებდი. აი. ხო. და ეს გავაძლიერე ხო ეს მაქსზეა. აი აბა სამდამდე აქვს იქამდე აქვს. არ დავასტოპებთ. და უნდა მოვიგოთ ვაჭვე. ხო. 1000. ლარე. მეგობრებო, დაგიბრუნდებით მალე. ხო. გასული ტივიმენ მეთქი სპიკერმენი. ეს კი ყველაზე ძლიერი. მეგობრებო, ამასაც უყურეთ. ეს ვინ იცის, დაწერეთ კომენტარებში და ესეც. ხო. სამი ლაზერი ვაქვს, ეგეთი ჯემენი. ო, რამდენი? ძალიან ბევრი, სანამ აი ესეთი ჯემენი უკვე მოკლედ. ხო. მეგობრებო, მაგამდე სანამ დავიწყებდით, უფრო ბევრი ჯემენი იყო, ძალიან. ხო. ახლა აუ. კიდე მოდიან და კიდევ და კიდევ. მეგობრებო, დაგიბრუნდებით. ხო. ხო იცი, კიდევ ერთხელ შეერთება. ხო. აი აი ძალიან ძლიერები ნახე რამდენი არიან მეგობრებო. ხო და კიდევ მე მგონია კიდევ 17-ვე, კიდევ 17 60-მდე ვართ და აუ ესე უკვე ეგეთი ჯიმენი ორი მოყალით. ჯიმენები ეს რამდენი ადრე 200 კოინს 50 კოინს რომ აძლევდა იმას ვერ ვიგებდი ხოლმე. ხო. და ეხლა? ხო და მერე უკვე 200-ზე გადავედი, მერე 400-ზე და მერე 600-ზე და მერე 1000-ზე. ხო, შეიძლება ეს 1000-იც მოვიგოთ. შეიძლება 1600-ზე. სულ ეს ვითამაშობთ ხოლმე ჯემებზე და ვიპოვებთ კოინებს. ხო. ჩართე ვიდეო, ხო? ხო, ჩართული გვაქვს. უფ, ძალიან უკვე გაძლიერდნენ თითქოს. აუ ეს ხო იცი? კი. მე რომ მაგაზე დავდე, ანუ კამერამენს რო აქ ეს აქვს და იმასაც რო. ხო. აუ ეს უკვე მოვკალეთ და კიდევ. კიდე დავაყენე. აი იცი ვინ იქნება ის წითელი ტივი მეც რო ებრძოდა. ხო. და ჯიმენსაც, ოღონდ ცოტა ხანი ჯიმენს. მეგობრებო, ჯიმენი მაგარი ძლიერია. ოღონდ ჩვენთვის არა. ხო, ანუ დავყოფში. ხო. მულტი ვართ, ვინც უყურებთ, დაალაიქოს ვიდეო. ხო და ვინც დაფუგ არა, ვინც მულტი ვართ დაალაიქოს ვიდეო და გამოიწეროს არხი და ვინც დაფუგ ბუმს დაწეროს კომენტარი და დაალაიქოს ვიდეო და მაგათმაც გამოიწეროს არხი. ყველამ გამოიწეროს არხი. და ძალიან, ძალიან, ძალიან დიდი მადლობა 200 გამომწერისთვის. უკვე ორი გამომწერი მოგემატა. და უკვე 200. ეს ვიცი, აი ეს რო იყო. რო ეჯიბრებოდი სპიკერს, კამერამენს და ტივიმენს და ის ტუალეტი რო იყო და შუაზე რო გაჭრა. ხო. მაგ დროს გამოჩნდა ის მეორე მხარე. გიჭიდავს? არა. უ ეს მაგარი ბევრი სიცოცხლეა იქ. აუ. მიდი საათმენი შეგიძლია დადო? რა, საათმენი არ მყავს. ხო დაგიბარდა. ხო. არ მყავს. რამდენი გიყენია? ექვსი. ოთხი გიყენია. ო. კარგად, მეგობრებო, დაგიბრუნდებით. მეგობრებო, მოვკალით. როგორ მოხდა ეს? რა ქვია მაგას? არ ვიცი, დამახვითხა. მოდი ცოტა ახლოსაც დააყენე. ო, გაჭედილი ვარ. რა ვიცი, აიცადე. უ, შვიდით დავრჩა და მოვიგებ და 1000 მომცემს აი. ხო. თუ 1600, იმიტომ რომ 600 ავირჩიეთ. 600? ხო. რა 600? 600-იანიც ხო ავირჩიეთ 1000 და 600. აბა რა ავირჩიე 400-იანი? არა, არც არ გვირჩევია. პირდაპირ დავიწყოთ, ნუ 1000. მოვიგებთ? შენი აზრით მოვიგებ? კი. ჩემი აზრითაც ძალიან მიხარია. ექვსიც და მოვიგებთ მეგობრებო. მიდი ვინმე დააყენე რა. ძალიან გიჭედავს, მაგრამ არა უშავს. 21 წუთი არა, 22 წუთი არასდროს არ ვითამაშ. ორ წამი დაგიბრუნდები. ხო და არ შეამჩნიოთ, ჩემთან ძალიან იჭედება. ჩემთან ისე რა. ოთხიც და მოვიგეთ. ხო. ვინ ისვოდა ლაზერს? ლაზერს ვინ ისვამს? ვინ ისვრის ბრატ? ვინ ისვრის? არ ვიცი. აი ეს კი მიდი ტუალეტი. მიდი დავაკნე. ის ზომბი. ზომბი დავაკნო? ხო. ძმა პატარა რაღაცა. ისე ჭედავს რომ ვერაფერს ვერ ვხედავ. ეცადე. ო, ეს ვინა ჰელოუინის რაღაც, ო ის ხო იცი? არა, კი. და ჰელოუინის რაღაცა კიდე. ხო, ერთი წამი. აუ! წავაგეთ. წავაგეთ, შანსი არ გვაქვს, წავაგეთ. წავაგეთ. კიდევ ესა. წავაგეთ, წავაგეთ. არა, შენ საათ მე თუ არ გვყავდეს ვაფშე მართლა წავაგეთ. ხო და შენ ის ვაფშე არ აკლდება. იდით. მოდი ცოტა დავაყენე. ბრატ მიჭედავს როგორ უნდა დავაყენო? 60-ზე ვართ. ყველაზე ძლიერი მოდის. და მაგრად მიჭედავს. შენც მოგივიდა? ხო, იმიტომ რომ კაი, იმედი მაქვს რომ მოვიგებთ. იმედი. მე 1000 ვიღაცა არის აქ. იმედია მოვიგებთ. მე ძალიან ძალიან მინდა ეს თამაში. იმიტომ რომ ძალიან რთული. აუ, წავაგეთ, წავაგეთ, წავაგეთ. მოვიგეთ! ვიგეთ, იმიტომ ის მოვკანით. ხო. რომ აი იმენა აქ იყო. აი, ახლა შენთანაც ჭედავს? ხო, უკვე მაგრად ჭედავს. იმდენის კი მიდი ეს ტოილეტი. მიდით, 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 უნდა მოკლათ, უნდა მოკლათ. აუ, მინდა რომ მოვიგოთ ძალიან. ხო, იმედი მაქვს რომ მოვიგოთ. ხო. აბა, აბა, აბა. ნახოთ, ნახოთ. აი, აი, აი ესა ბოლო, ესა ბოლო, ესა ბოლო და მეტი აღარ შემიძლია. არა, წავაგეთ, წავაგეთ, წავაგეთ. კაი, არა ვიშავს. შეიძლება წავაგოთ, შეიძლება მოვიგოთ რა. არა ნახე. აუ, წავაგეთ. აი, აი, ხო. მე მეგობრებო ნახვამდის. ხო. და ვიდეოს აღარასდროს აღარ დავდებთ.